მეგობრებო, დისტანციურ მუშაობასა და სახლიდან მუშაობას შორის არის განსხვავება. მე თუ დისტანციურად მუშაობ, შემიძლია გადაწყვიტო, ოკეი, სახლიდან თუ მინდა მუშაობა პიჟამოებით, თუ მინდა რომ რაღაც სხვა ქვეყანაში წავიდე ან სხვა ქალაქში წავიდე, სადაც მინდა იქ ვიყო, რაც მინდა ის ვაკეთო. მაგრამ მე უკვე აი რომ დაალაგდები, ესე ვთქვათ, როგორც ადამიანი, რომელიც დისტანციურად მუშაობს, ხო და remote worker თუ digital nomad და ასე შემდეგ. მე უკვე შენ თვითონ წყვეტ, რა lifestyle გინდა რომ გქონდეს. იმიტომ რომ ეხლა უკვე საშუალება გაქვს, იმიტომ რომ დისტანციურად მუშაობ, გადაწყვიტო ეხლა შენ coworking space-ებში მიხვიდე, ვთქვათ, აქ ბალიზე უამრავი ძალიან კაი coworking space-ები გვაქვს, სადაც სხვა ხალხთან ერთად, ვინც ასევე remote მუშაობს, შენც რაღაცა იმ საერთო space-ში ხარ. და რაღაცა კარგი გარემოა და იქ მუშაობ. თუ რავი, იქნებ სახლთან მინდა მუშაობა, იქნებ დღეს მართლა პიჟამოებში მინდა მუშაობა, ან მაგას შენ გადაწყვეტ, მაგრამ ის არ გქონდეს, რომ დისტანციური მუშაობა მანდა მაინც იმას ნიშნავს, რომ ეხლა უნდა ვიყო სახლში სულ. გარეთ არ უნდა გავიდე. და ეგ არის ჩემი lifestyle, რომ პიჟამოებში ვზივარ და ესე რაღაცა მოწყენილი boring სამსახური მაქვს. არა, ეგ ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ შენ გაქვს თავისუფლება გადაწყვიტო. ესე გინდა. რაღაც სხვა ქალაქში გინდა წახვიდე, სხვა ქვეყანაში გინდა წახვიდე. მთავარი ასე ვთქვათ, ბენეფიტი ამისი და მთავარი სიკეთე დისტანციური სამსახურის არის ზუსტად ეგ თავისუფლება, რომ ეგ შეგიძლია შენ თვითონ გადაწყვიტო და მანდ არავინ არ გეუბნება, რომ ეხა შენ ოფისში მიხვალ თუ სახლში იქნები, ანუ არავინ არ გიკონტროლებს, რომ მაგასაც აზინა იქ იქნები. That's the whole point. ამიტომ ასე მეუბნებიან ხოლმე, რომ დისტანციური მუშაობა არ გვეზრდება და რაღაცა ესე შენთვის ყოფნა არ გვეზრდება. ჩემთვის არ ვარ. ანუ რა ის ჩემთვის არ. საქართველოში მუშაობდი, მივდიოდი რაღაცა ვერაზე თუ ვაკეში, რაღაცა კონკრეტულ ოფისში და დილიდან საღამომდე იქ ვიყავ, იმიტომ რომ იქიდან მუშაობდი და ხა დისტანციურად რომ მუშაობ მაგრამ აგერ ბალიზე თქვენ სადაც გნებოთ იქ იყავით, მაგრამ ანუ ეს არის მთელი ამბავი, რომ ამ თავისუფლებას გაძლევს, რომ ჩემი მეგობარი მელოდება უნდა გავიდეთ, მაგრამ მოგეთ უცებ ამის თქვა მიდეთ, იმიტომ რაღაცა კომენტარი წავიკითხე TikTok-ზე, რომ არ გვეზრდებაო, რომ ესე დისტანციურად რომ მუშაობ და მარტო ხარ და ხალხთან. Okay, look at my life. Of course not.